საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიაში საკადრო ცვლილებები დაიწყო გენერალურ პროდიუსერს, მთავარ რეჟისორს, პროგრამების სამსახურის უფროსსა და საინფორმაციო სამსახურის უფროსს სპეციალური კომისია კონკურსის გზით აირჩევს. 9 იანვარს თავდება საბუთების მიღება, კონკურსი ტარდება მემედაბაშიძის 51-ში ბათუმში. პირობები გამოქვეყნებულია აჯარატივიჯეს ვებსაიტზე. სამთავრობო საქმეუწყებო დეპარტამენტის ლიკვიდაციის შემდეგ 240 თანამშრომლიდან დირექტორმა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის საკუთარი შეხედულებისამებრ მხოლოდ 224 წევრი აიყვანა. მათგან საინფორმაციო სამსახურში ის ჟურნალისტებიც დაბრუნდნენ, რომლებმაც 5 ივნისს ჩატარებული კონკურსი ვერ გაიარეს. სტურუა თვლის, რომ დირექტორის უფლებამოსილება მას ამის საშუალებას აძლევდა. მხოლოდ დირექტორის გადასაწყვეტი ვისაუბრეთ სამსახურში და ამის შემდეგ ჩატარდება კონკურსები ეტაპობრივად ყველა შტატიან პოზიციაზე. რაც შეეხება ახალი ამბების რედაქციას, იქ გეგმა კონკურსის ჩატარებას თანამშრომლების დასამატებლად. ერთ-ერთი ვინც ლიკვიდაციის შემდეგ სამსახურში აღარა უყვანიათ, საინფორმაციო სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელი ირინა ყურუა. იგი კონკურსში მონაწილეობის მიღებას აპირებს, თუმცა პროცესის გამჭვირვალობაში ეჭვიში აქვს. მესამე სექტორთან შეხვედრისას დირექტორმა განაცხადა, რომ იქნებოდა თვითონ საკონკურსო კომისიის ხელმძღვანელი, ასევე რამდენიმე მისი თანაშემწე. ცოტათი სუბიექტურობისკენ უკვე განცდა გამიჩნდა, მაგრამ გაჩნია საბოლოო სახეს როგორს მიიღებს, არ ვიცით ჯერ ვინ იქნება, ამიტომ წინასწარი დასკვნების გაკეთება ნამდვილად არ მინდა. ბორდის წევრებს საკადრო პოლიტიკაში მონაწილეობის უფლება კანონით აკრძალული აქვთ, თუმცა როგორც ერთ-ერთი წევრი ნადა იმედაიშვილი აცხადებს, დირექტორის მიმართ კითხვები დაუგროვდა. საკმაოდ მწვავე პროცესი მიმდინარეობს ჩემი აზრით, იქიდან გამომდინარე, რომ კონკურსია გამოცხადებული რამდენიმე თანამდებობაზე და არ ვიცით ვინ იქნება კონკურსში, კონკურსის კომისიაში და მეორე კიდე საერთოდ როგორ მოხდა ის, რომ თქვა კონკურსში მონაწილე ადამიანები, როგორც თქვენ მეკითხებით, უკვე დაბრუნდნენ თქვა საინფორმაციოში. ადამიანების მიმართ, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ აქამდე ვიცოდით, რომ ეს კონკურსი იყო აბსოლუტურად ლეგიტიმური, იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ დაიხარჯა თანხა, საბიუჯეტო ფული. კონკურსი ახლოვდება, თუმცა ჯერ ცნობილი მხოლოდ ის არის, რომ კომისიის თავმჯდომარე სოსო სტურუა იქნება და კომისიის წევრებსაც თავად დაასახელებს. თუ ვინ დამეხმარება ამ საქმეში და ვინ იქნება კომისიის წევრი, შეგატყობინებთ, როცა ამას გადავწყვეტ. კომისია შეიძლება ჩამოყალიბდეს 10-ში, 11-ში. ანუ განცხადებების მიღების შემდეგაც კი შეიძლება ჩამოყალიბდეს, შეიძლება იქამდეც. აჭარის ტელევიზიაში იანვრიდან ახალი თანამდებობა გაჩნდა დირექტორის თანაშემწე არხის მონიტორინგში, რომელიც მასალის მომზადების პროცესს დააკვირდება. ის სატელევიზიო პროექტები, რომელიც ჩაეშვება და ჩაშვების მომენტიდან ეკრანზე გასვლამდე ვაწარმოებ მის მონიტორინგს, კონტროლს, ყურადღებას ვაქცევ, რომ არ იყოს შეფერხებები, თუ რაიმე მოხდება, ვთქვათ, ეს უნდა ვაცნობო. კანონმდებლობის თანახმად ბიუჯეტის არანაკლებ 25% მაუწყებელმა გარე პროექტების შეძენაში უნდა დახარჯოს. სტრუას განცხადებით, ტენდერები ბორდის მიერ განსაზღვრული პრიორიტეტების მიხედვით გამოცხადდება.